ახლა კი ცოტა სერიოზულად, რადგან დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი ფიქს ანიჭებს უპირატესობას. ჩვენი ქვეყნის სიამაყე, ლეგენდა, ქალბატონი ნანა იოსელიანი, მეგობრებო, აპლოდისმენტები, შევეგებრებით. მოგესალმებით, ქალბატონო ნანა. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, გილოცავთაც უკვე გავლილ 3 მარტს და დამდეგ 8 მარტს. დიდი მადლობა. ძალიან კარგი საჩუქარი გაგვიკეთეთ დღეს ჩვენ გადაცემასაც და ჩემს მაყურებელსაც თქვენი მოსვლით დამერწმუნეთ და კიდევ ერთხელ უგმესი მადლობა ამისთვის. როგორ ბრძანდებით? არაფერი. ძალიან კარგად, ხო? როგორ უძლებთ ახლა როგორია თქვენი პანდემიური ცხოვრება? ხომ არ შეგიშალათ ხელი ძალიან ცხოვრებაში თუ მაინც ართმევთ? კი, რა, ადამიანები თუმცა ყველაფერს ეგუება და დიახ. შემეგოდა რაღაც კომფორტის ზონა მაქვს და ეს ტელევიზიაში მოსვლა არ შეტის იმ ზონაში. კი ბატონო. და გითხრათ. მაგრამ ჩვენთან მაინც მოუბრძანდით. ხო, იცით, ხა მივხვდი რა როგორ მოხდა ეს ამბავი, იმიტომ რომ თქვენმა პროდიუსერმა რომ დამირეკამ ხვალამდე ვთხოვე დრო. ხვალამდე მაფიქრეთ, გოდა. არა, 6 საათამდე შემიძლიაო. თქო ვეღარ მოვასწარ. ფიქრი ვეღარ მოვასწარ. არა, მართლა დედა ჩემს დაურეკე, დედას და დედას უთხარი რომ ესე თქო. წადიშილო, კარგი ბიჭიაო. ხო, ესე იგი, უნდა მეკითხა რომ ხა ჩემთან სანამ მოგზანდებოდით, როგორც მოჭადრაკე, ფიქრი დაგჭირდებოდათ, თქო და ის უფრო დრო არ ქონდა. დრო არ ქონდათ ფიზიკურად, კი ბატონო. მაშინ დაიწყეთ ქალბატონო ნანა. ჩვენთან თეთრების ნაცვლად სტუმრები იყებენ და იგებენ ხოლმე სხვათაშორის. უნდა აღნიშნოთ. თქვენი ცხოვრების გზას თუ გადავხედავთ ქალბატონ ნანა, ნახავთ რომ თესეუში სწავლობდით ჟურნალისტიკაზე და მონაწილეობა გაქვთ მიღებული ფილმშიც. ესე იგი, ცხოვრებაში ჭადრაკის გარდაც ბევრი კარგი სულა გაქვთ გაკეთებული. ანუ მადლობა, დიდი მადლობა. რა იყო ესე, ანუ ინსპირაცია, ანუ ბავშვობიდან გიყვარდათ, გიზიდავდათ ჭადრაკი თუ რამე მოგსათ მაგალითი, ანუ იმეს დაიწყეთ ესე რომ ვთქვა, აი. ძირითადად ბავშვობა ეს გამომარჩევდა, რომ დაახლო მაღლა ვტიროდი. დაახლო მაღლა ვტიროდი. ერთი მოჭადრაკე იყო და ის მე დამცინოდა რომ მივდიოდიო განთიადის კლუბში, ამ სადაც დავდიოდი, მგონიაო ვიღაცა მღერისო და თურმე იოსელიანი ტირის. ეს ტირილი დამეხმარა ერთხელ ცხოვრებაში, ეგეთი რამეც მოხდა, ანუ ჩემი ცრემლები 80 წელს თამაშობდი ნონა გაფრინდაშვილთან მატჩს მსოფლიოს ჩემპიონატის მე-4 ფინალურ მატჩს თბილისში და ბოლო პარტია იყო მე-14. გადადებული იყო და ყაიმის შემთხვევაში მე ვაგრძელებდი, ანუ შემდეგ ეტაპზე გავდიოდი. წაგების შემთხვევაში ნონა. ესე იგი, გადადებული იყო პარტია, წაგებული მქონდა. რომ მივედი დარბაზში და გადაწყვეტილი მქონდა, რომ ჩკარა უნდა დავნებდე. ნუ რამდენიმე სულას გავაკეთებ, დავნებდე, მაგრამ დარბაზი დაგხვდა სავსე. მოკლედ გავაკეთე რამდენიმე სულა და უკვე მომემზადები, რომ უნდა დავნებდე. ძალთა წრემლი მომადგება და ვფიქრობ რომ არა, ნუ უნდა შევიშრეს წრემლი, რომ ღირზეულად დავნებდე. და ნონა მისეთი სულები აკეთა რაღაც 3-4 რომ პარტია გავაყაიმე და მატჩიც გადავარჩინე. ანუ დაგეხმარა. დამეხმარა. კი ბატონო. ხომ ვერ გაიხსენებთ რამე ისტორიას, რა ვიცი, აი ჭადრაკთან დაკავშირებით ცხოვრებაში ნებისმიერი რაც გახსენდებათ სახალისოდ თბილად. 96 წელს ვიყავით ერევანში ოლიმპიადაზე, საჭადრაკო ოლიმპიადა იყო ერევანში და ჩვენი ყოფნის დროს ჩატარდა არჩევნები. საპრეზიდენტო სასომხეთში. ატყდა ერთი უბედურება, მოკლედ გაყალბებული არჩევნები რაღაცა და მიტინგები და იმავე თუ მეორე დღესვე გამოაცხადეს საგანგებო მდგომარეობა. აჰა. და მოედანზე, სადაც ეს ცენტრალური მოედანია, იქ იყო ჩვენი სასტუმრო და ძირითადად თავისუფალ დროს კარგი ამინდი იყო და გარეთ იყო მოწყობილი ეს კაფესავი და იქ ვისხედით ხოლმე. და გამოვედით მოკლედ ამ მოედანზე და ვხედავთ რომ ტანკებია, ჯარისკაცები, ნუ ჯარი გამოიყვანეს საგანგებო მდგომარეობა, მაგრამ ეს მაგიდები ძალიან ვეხვეწეთ რომ მაინც გამოგვიტანეთ ხო ჩვენ. და გამოგვიტანეს და ამ სასტუმროში ყოფილი საბჭოთები ვინც ვიყავით, ჩვენივრად ვაგრძელებდით ისევ იქ სხდომას და ჯეოლებრივად, მაგრამ მახსოვს ჰოლანდიელები ცხოვრობდნენ და რომ გამოიხედავენ გარეთ შევარდებიან, მეხუთებით გამოდით საშიში, არ არის, არაფერი არ არის, ეს ჩვენები არის.
ვერაფრით ვერ დავიყოლიათ. ისინი მარტო ავტობუსში ჩაჯდებოდნენ საზრაფოდ პარტიაზე და უკან. რა ეგეთი ისტორიები ქონდა. გასაგებია. რა შეიცვალა ჭადრაკში მდენი წლის განმავლობაში ქალბატონთან? აი მაგალითად ხა თანამედროვე ჭადრაკში მოწინააღმდეგის დედოფას რომ დაემუქრო, რომელიმე არასამთავრობო ხო არ მიჩივლებს სამგანოებს. მე მგონია ყველაფერი წინარი იყო, ირანში აკრძალული იყო ერთი პერიოდი ჭადრაკის თამაში, იმიტომ რომ მეფის გამო რომ მეფე უნდა დაშამათდეს და ხო რო არ შეიძლება მეფეზე შეტევა. ასე რომ მე ვფიქრობ რომ წინ ჩვენ ბევრი საინტერესო რამე შეიძლება შეიძლება ტელერიგი წესები შეიძლება იგი არ მოხდება. თაობა როგორი მოდის ქალბატონანა? თუ გაქვთ შეხება? როგორ არ მაქვს? კი, და აი საერთოდ მიყვარს ბავშვები, მაგრამ აი ძალიან დიდ პატივს ვცემ ბავშვებს, ვინ რომლებიც ეხლა არიან დაკავებული ჭადრაკით. იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან დიდი საქმეა, ძალიან ბევრი ბავშვი თამაშობს დღეს საქართველოს ჭადრაკს. ცითრა პარალელს კეთვით, რომ ჩემი შვილიშვილი 7 წელს, რომელიც ძალიან ვეცადე რომ ჭადრაკეთ ამესწავლა. კატეგორიული უარი მითხა და საერთოდ ხშირად მეკითხება ხოლმე რომ თქვენ დროს მობილური ტელეფონი შენ დროს არისო და მეუნები არისო თქო და აბა რასაკეთებდიო ხო და აი ბავშვები რომლებიც ჭადრაკს თამაშობენ, ნუ რა ვიცი მე აი ძალიან დიდ პატივს ვცემ მათ და რა ვიცი ვცდილობ რომ ყველაფერში მხარში დავდგე. კი ბატონო, ესე იგი უნდა ველოდოთ რომ ესეთი მომავალი მიჭიერებით გვეყოლებიან ბიჭები და გოგონები როგორებს თქვენ იყავით და თქვენი თაობა და თქვენი მეგობრები. ერთი ადამიანია მოსული. იძახის მეფე ვარო და რა ვიცი, იქნებ თქვენ მაინც დაეხმაროთ ქალბატონ ნანა. შემოვა. მობრძანდით თუ შეიძლება ბატონო, მობრძანდით. ვერ მოდი, არ შეიძლება მეფე, მეც ვერ აკეთებ, ვთქვია. თითო ჯრაზე დადე. როგორ ახარ ქალბატონ ნანა ეს საჩუქარი ჩემთან და მე იმერები მეფე ვარ, ისეა. როგორ ახარ რაშვები? მადლობთ, მადლობთ. მოგესალმებათ გროსმაისტერებისთვის, მეფე და მამაჩემისთვის გლახაჯი მიჯაბაზია მას. ხოხარ კარგად. ვაიმე ქალბატონო ნანა. ეხა მე უთეთრი მეფე მე ვარ, მე უნდა დამეწყო სხვა, მე უნდა შემოსულიყარო, მაგრამ საცობებია. ძლივს ამოვედი, ახლა ვაჟაზე საცობია, საშინელება, ჩვენ ენაზე ახლა ამათ ჩვენ ენაზე ვისაუბრებ, F5-ით მოვდიოდი ახლა მე. და უცებ გადახვდით ცესამში, უკიდურეს ზონში. და წამოვედი აგერ მარშალგელოვანზე სამპაიქს გადმოასარი, ჰე? გელაცეგები. დამოვედი. ისა ესე იგი ჭადრაკის ფიგურა ხა? ჩემი ვიზუალით ახლა მე სხვა პროფესიაში ფიგურა ვერ გავხდებოდი და ვივაძე კი ჭადრაკს. სხვათა შორის ქალბატონო ნანა, ეს იმერელი მეფეები, რა ვიცი ეს იმერეთი ყველგან მადგება კაც. ეს იმერელი მეფეები ჩვენ სულები არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს მისვლა მოსვლა ერთმანეთთან. მისვლა მოსვლა. ჯარით არ ყავს. ბატონო ჯარი არ. კი, ბაიგები ყავს და როგორ არის? კი. იმ დღეთ ეხა ნაბახუსებზე ვარ, ვაიმე იმ დღეს იმან დამირეკა მხედარს ქონდა სუფრა, გაკეთე ფიგურები ვიკრიბებოდით. იქედან გარი კასპაროვი ჩაგვერთო, იქედან ის და ის და მხედარ სუფრა ქონდა 8 პაიქზე ქონდა გაშლილი, გელაციკი ყვე 8 პაიქზე ქონდა გაშლილი სუფრა და ისე დავთვერით ბოლოს ეტლემა დაგვარიგეს სახლში. კი ვიცები დედოფლებისგან გამიშვიტო, მაგრამ თვალი ხალხა წადიო იმან კუმიც წად. რამ შეგაწუხე ხარ რატომ მოხდა? რამ შემაწუხად ეხა მომისმინე ქალბატონ ნანას მინდა უთხრა რომ მე ცხოვრებაში არაფრის არ მეშინია ნანა იოსელიანის გარდა. რომ ემუქრება პატის მეჩინია ის არაფრის არ მეშინია. ხო, ეს სხვათა შორის ქალბატონის საყვედურიც მინდა რო გითხრათ. რა აიტეხეთ ეს მოჭადრაკეებს? ესე იგი, რა იციან ბაბი ბიძიკოს? დედოფალიო, ყველგან მიდისო, ასე წავაო, ისე წავაო, უკან წავა გარდა, ბაზარში რომ მიდგება, წასვლაზე საქმე მარტო მეფეზე ვიდესო და მასი არ არის, მაგრამ ჯერ ისეთ მე ისეთ მეფეს რა უთხარი? მე საგერის გამგებელი როჯობია. ახლა არიციან ამ დამწყე ბოშები არის, ამათ არიციან ჭა. ბაბუა ჩემი ყო, ბაბი ბიზიკო, კასპაროვმას ყველა მიცოდა ბაბუჭი კუაბესაძეს ორი ფრაზა ეკუთვნის. ქართულ საჭადრაკო სივრცეში ორად ორი ფრაზა თქვა. პირველი ის იყო, რომ პაიქს და მეფეს ერთ ხუთში ყრიანო. და მეორე ფრაზა ამას გაუსვით ხაზი ხალხო. გადაიციეთ, გადაიციეთ შუაში კიდე ადგილებია. ესეც ბაბუა ჩემს ეკუთვნის. მეუთი შეიძლება მიწევს იმის დამტკიცება, რომ მეფე ვარ, ჭადრაკის მეფე ვარ, იმიტომ რომ რო შეხედავენ ცხენია, ცხენიაო დავზდებენ და არ ვარ, ცხენი მეფე ვარ, რა? ჩიმი, ხო, კომისტენი ახლა შენ თუ ჭადრაკი კარგად იცი გასულ ერთშეკითხვაზე. შამათის მერე რა მოდის? კვირა. ხო. კვირა. სუბოთა ვასკრესელია, ხო? ყველაზე სწრაფად რამდენხანში მოგიგია თამაში? ბრატისლავაში ვარ. ა
28 წამში მომიგე ყველაზე სტრაფად. რანაირად? რუბინიკ ჩამოვკარი ხელ და შუკი გეითეშა და აი, ერთი შვიდი ყო მოგვიბარე. ხო, ეგ იყო, ასე ეგ იყო ყველაზე სტრაფი, რაც გამიგეთებია. მოკლედ მე მეფე არის ძალიან ძლიერი ფიგურა სინამდვილეში. განსაკუთრებით ენჩპილში. ენჩპილში? აი ეს არის, აი მეფე. ანუ ფიგურები რაც უფრო ნაკლებია დაფაზე. მანამდე სანამ ბევრი ფიგურაა მეფე უნდა დავიცვათ. და როდესაც ფიგურები ნაკლებია და ენჩპილში გადმის, მეფე არის მთავარი ფიგურა. აი თქვენ მანდომ დაიყოვოთ რაღაც თქვენი ასული. აქ იყო ხა ალტერნატივა, პროდიუსერმა გადაწყვი და ან ვიღაცა შევა ჯაბოვიჩის და ყველაზე ძლიერი ვინარიო და ჯაბოვიჩი და ბიტო შემომიყვანეს მე, ვიტყოდო მეფე ვარ, მეფე თქვდობ გაბობიძე გოთავს. აი ეგ არის მთავარი. სხვათა შორის გაბობიძია გასაქცევი ვარ. ეხლა მე უნდა გავიცე ხალბატონ ან 1000 მოსწავლეები მყავსი. ბაღდაჯი რა ხელა სატრადრო კლუბი მაკიცი? მართლა? უი სასაული პოკალები, ვაჟები. გვასწავლის იქა მასალებელი დატოებული ხარ. კროს მაისტერია რამაზი გორგოძე კეცოდინებად. უსაყვალესი კაცია. თვითონ იძახის და იკამათელი არ ჭირდება მაგას, ხო? ისი ჭადრაკს ვასწავლი, აბას არ იჭინე რაღაცა. რაღაცა მართლა წეგვერი ეგა. წავედი ახლა ქალბატონთან გასაქცევი. მე და გიორგი იმორდედოფას მომიკიდე ხელი და საღამოს გნახა. თუმცა საღამოს როგორ ნახავს? როგორ ნახავ თუ ადრე თუ გვიან მეფეს და პაიქს ერთხუთ შიყრიან. ეხა გასაჯე ვინა პაიქი და ვინა მეფე. გასაჯაძადებული ბატონო გიორგი. კარგი. გეცნობათ ქალბატონო ნანა ისე? ეხლა არა, მეცნობა რა თქმა უნდა. ხო გითხარით, ჯაბოვიჩი როა ვიცოდეთ. მაგრამ ჭადრაკის ქვა თუ იყო? ჭადა ეგ არ ვიცი. გარჩენა ვიცოდეთ. მე პირველად ნახე, ხან ჭადრაკის ქვა, ხან ლომი, ხან ასე, ხან ისე. უღრმესი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ ქალბატონო ნანა მოგზანებისთვის ძალიან გამახარეთ მეც და ჩემი მაყურებელის და იმედია რომ კიდევ არაერთხელ შევხვდებით. აწიმეთ რომ ნაკლები ფიქრის გარეშე მოხვალ ხოლმე ჩემთან. წარმატებებს. უღრმესი მადლობა, შეგახსენებთ მეგობრები რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ლეგენდა და ყველასათვის საყვარელი ქალბატონი ნანა იოსელიანი. აპლოდისმენტები პირველ რიგში მოგზაურებს.